თბილისის 32. დღეს განათლების სამინისტროში მოვიდნენ ახალგაზრდები, რომლებთაც იმუშავეს უმნიშვნელოვანეს თემაზე. ექვთიმე თაყაიშვილის ბიოგრაფიაზე, მის მოღვაწეობაზე და ჩვენ ვიზეიმეთ მათთან ერთად ეს წარმატება, გადავეცით სერტიფიკატები, გადავეცით ვაუჩერები. ძალიან სასიხარულო დღეა დღეს ჩვენთვის, იმიტომ რომ ვხედავთ, რომ ეს ახალი თაობა იმ მნიშვნელოვანი ღირებულებებით ცხოვრობს, რომლითაც იქმნებოდა აი ამ საუკუნეებში ქართველი ერი, რომლითაც უძლებდა ყველა ტკივილს. ლექსს ჩვენ დავწერეთ ჩვენ სოფელში, როგორ მოღვაწეობდა ექვთიმე, ძირითადი აქცენტი ამაზე გავაკეთეთ. შემდეგ გავედით ხუთეულში, გავაკეთეთ ზეპირი პრეზენტაცია. ზეპირი პრეზენტაციის შედეგად გავედით მეორე ადგილზე და განათლების სამინისტრომ დაგვაჯილდოვა დიპლომებით და აგრეთვე 100 ლარიანი ვაუჩერით. ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ წიგნები. ჩვენ მივიღეთ ექვთიმე თაყაიშვილის კონკურსში მონაწილეობა. ვერ გავედით პირველ ადგილზე, მაგრამ მივიღეთ სერტიფიკატები. ეს იყო ჩვენთვის დიდი წარმატება, რის შედეგადაც ჩვენ უფრო მეტს ვიმუშავებთ, გავალთ სხვა კონკურსებზე და იმედია შემდგომში მაინც გავალთ პირველ ადგილზე.